ერთმა უგვრემა თაგუნამ იუქადრისა თაგობა და სთხევლა თვისი გაჩენა ბუნების იწყო მან გმობა. ვის ეკადრება თაგვებთან? ქუდის მზე გადალხენაო, მე შემშვენოდა ჩითობა, რომ მეძოხა ფრენაო. რო რომინმე ჩიდად მაქცევდეს გამომაბამდეს ფრებსაო გავფრინდებოდი ერთ წამსა გადავივლიდი მთებსაო. რომ დაასრულა ეს ნატურა, ნახა რომ მთები ესხმება და მეტი სიხარულითა საბრალოს თავ ესმება. ზიზღით შეხედა თვის დოლებს და უღონებლი ბავარდა, ჩითებში გამოერია, იმანაც გაინავარდა. ჩითებმა ხედ და ხედეს თქვეს ვინ მოსულა ესაო, რას ჯულის ცხოველი არის ჩვენთან ვინ გააწესაო. ეგება მტრებმა მოგზავნეს შემოჩენილი იყოსო, არ იქა ფრთხილად იყავით არავინ გაგვაბრიხვოსო. და ღმა დაეშვა ღამურა მიმართა ისევ ძველ სადგურს, მაგრამ იქ უფრო შავი დღე დაუდგა მაშინ უბედურს. თაგვებმა აითვალცუნეს აჰორ მიიღეს რომ ნახეს, მივარდნიენ ერთხაც საქმენად და მაგასაო დაზახეს. მაშინ კი მიხვდა ღამურა რომ ანგარიში წაუხდა და თვისი ნათვრა უგნური საძირბოროტო დაუხდა. გვიან ღა იყო გაფრინდა გაკიცხულ თავლაფ დასხმული, ერთ ძველ ნანგრევში შეფრინდა და მოიბრუნა იქ გული. სრულია მისი ხსენება, ვის დაგმობსდება ანდასა, თვის დომს ხალე დოხსდამინთი, თვით ფიქრობს მარვა თხენასა.